1 კილოგრამი რუსმანი, 2 შაქუჩი, 1 პატარა მეორე დიდი, თაბაშირის ფიცქი, პატელიდან 4 ნაცრისფერი. შენ სახლთან ყველაზე ახლოს. ბაუმარკეტი. ჩვენთან ერთად რემონტი მარტივია. უნივერსალური სამედიცინო ცენტრი, იგივე ონკოლოგიური კლინიკა, ლისის ტბაზე გთავაზობთ 10%-იან ფასდაკლებას ექიმი სპეციალისტების კონსულტაციებზე, დიაგნოსტიკურ კვლევებსა და მანიპულაციებზე, კომპიუტერული ტომოგრაფია, რენტგენი, ექოსკოპია, ლაბორატორია, მორფოლოგიური კვლევა მინიმალურ დროში, სიმსივნური მარკერების განსაზღვრა სისხლში. მიმართვის ფორმის ასაღებად მიმართეთ თქვენი მუნიციპალიტეტის ქალთა ოთახებს. კლინიკაში ასევე ფუნქციონირებს გადაუდებელი სამედიცინო დახმარების, ამბულატორიული, ქირურგიული, პალიატიური, სხივური და ქიმიოთერაპიის განყოფილებები. ჩვენ გამოვირჩევით პროფესიონალიზმით, მრავალწლიანი გამოცდილებით, ულტრათანამედროვე აპარატურით და ხელმისაწვდომი ფასებით. გვანდეთ თქვენი ჯანმრთელობა. დაგვიკავშირდით 0-32-214-44-44. გათბობა და ცხელი სისტემა ბოშისაგან. გარანტია 3 წელი. განვადება 0%. კომპანია ქებული კლიმატი. დაგვიკავშირდით 24-04-04. მხოლოდ ელიტ ელექტრონიკში საუკეთესო ფასები ბოშის ტექნიკაზე. შეიძინე ჩასაშენებელი კომპლექტი 8 სლარამდე ფასდაკლებით. ხოლო გასქური შეძენის შემთხვევაში აირჩიე საჩუქარი. ბოში შექმნილია ცხოვრებისთვის. ბოშის მაცივრების საუკეთესო არჩევანი ელიტ ელექტრონიკში. შეიძინეთ 12-იანი განვადებით თვეში 85 ლარიდან. ბოში შექმნილია ცხოვრებისთვის. საიმედო და უსაფრთხო გაზის გამათბობლები ელიტ ელექტრონიკში. შეიძინეთ 389 ლარიდან და ისარგებლეთ 12-იანი უპროცენტო განვადებით. შეიძინეთ Samsung-ის ტელევიზორები Elite Electronics-ში და მიიღეთ 500 ლარამდე სასაჩუქრე ვაუჩერი ან Samsung-ის მობილური საჩუქრად. სკოლებში უსაფრთხოების წესების გამკაცრებაზე და მანდატურის არარსებობის შესახებ მსჯელობდნენ დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლის დირექტორები საგანმანათლებლო რესურსების ხელმძღვანელობასთან ერთად. მარნეულის მუნიციპალიტეტში არსებული 74 საჯარო სკოლიდან მანდატური მხოლოდ 6 სკოლაშია. ამ თათბირზე განსაკუთრებით იყო საუბარი უსაფრთხოების ნორმებთან დაკავშირებით, ასევე მოვიდა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროდან ბრძანება სპეციალური ამასთან დაკავშირებით, დირექტორებს მიეწოდათ ინფორმაცია, ყველა სახის ინფორმაცია, რაც ჩვენ ხელს არის არსებული და ნებისმათ იციან, რომ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ შემთხვევაში შეუძლია დაგვიკავშირდნენ, მიიღონ ჩვენგან რეკომენდაციები და მოკლედ კიდევ ერთხელ აუხსენით, რა უნდა იყოს ამისთვის გაკეთებული, როგორ უნდა ჩაატარონ თუნდაც სიმულაციური გაკვეთილების სკოლაში. ჩემ სკოლაში მუშაობს 4 მანდატური. ეხა მოგეხსენებათ, ვიმყოფები სხვა სკოლაში, იმიტომ რომ ჩვენ სკოლაში სარეაბილიტაციო სამუშაოებია. გადანაწილებული ვართ 2 სხვადასხვა სკოლაში. მანდატურებით შესაბამისად იქ არიან ჩვენთან და მორიგეობით ენაცვლებიან ერთმანეთს და ორივე სკოლაში არის 2-2 მანდატური ყოველ დღე. ჩემი აზრია, რომ მანდატური სამსახური უნდა არსებობდეს სკოლაში. ჩემთვის ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან დიდ დახმარებას გვიწევს. ძალიან კარგი მანდატურები მყავს. ყოველდღიურად ფეხსედგანან აკონტროლებენ ბავშვებს, დიდ დახმარებას გვიწევენ და ჩემი აზრია, რომ ისინი უნდა არსებობდნენ და თუ გაძლიერდება კიდე მათი ფუნქციები, მივესალმები. სკოლებში მანდატურის აუცილებლობაზე იმ სკოლის დირექტორებით საუბრობენ, სადაც ამ დრომდე არ არის მანდატური. გასმულო საჯარო სკოლაში დღეს მდგომარეობით არ ფუნქციონირებს მანდატურის სამსახური, მაგრამ ვფიქრობ, ამ სამსახურის არსებობა სკოლისთვის მნიშვნელოვანი არის უსაფრთხოების დაცვის მიზნით. სკოლებში უსაფრთხოების ზომების დაცვას და მანდატურის არსებობას მშობლებიც მნიშვნელოვნად მიიჩნევენ.
როგორც მშობელი მინდა რომ სკოლაში უსაფრთხოების წესები მკაცრად იყოს დაცული და ჩვენი შვილები სკოლაში უსაფრთხოდიო. ჩვენ რაც შეგვიძლია და როგორც შეგვიძლია ყველა სახის ინფორმაციას ვაწვდით, როგორ ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიხსნენ და მე ვფიქრობ თუ ტრენინგები ჩატარდება ამასთან დაკავშირებით და სკოლის ადმინისტრაცია იქნება დატრენინგებული ამასთან დაკავშირებით, რომ დავუშვათ როგორ უნდა მოიქცეს კონფლიქტური სიტუაცია, როგორ უნდა იყოს მართული, არა აქვს სკოლებს ამასთან დაკავშირებით აი ძალიან ისეთი ინფორმაციები დეტალურად ჩვენ კი ვუხსნით და ვეუბნებით, მაგრამ სასურველი იქნება დამრიგებლები ყველა სკოლის თანამშრომელი დატრენინგდეს და იცოდეს როგორ უნდა მართოს სკოლაში კონფლიქტური სიტუაციები. დღეს მარნეულის რაიონული პროკურატურის წარმომადგენლები მარნეულის ნომერ 3 საჯარო სკოლის მოსწავლეებს შეხვდნენ. შეხვედრის მიზანი არასრულწლოვნებში დანაშაულის პრევენცია, საზოგადოების ინფორმირება ძალადობის წინააღმდეგ და უწყობის როლის ფუნქციების გაცნობა იყო. მარნეულის რაიონული პროკურატურა სკოლებში საინფორმაციო ხასიათის შეხვედრებს ხშირად მართავს. უწყობის წარმომადგენლები მოსწავლეებს ხვდებიან, მათ პრობლემებს ისმენენ და ადგილზე დეტალურად ეცნობიან ყველა იმ საკითხს, რაც აწუხებთ არასრულწლოვნებს. მარნეულის რაიონული პროკურატურა ატარებს დღეს შეხვედრას სკოლებთან. დაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ჩატარებულიყო მესამე სკოლაში, იმისთვის, რომ შევხვედროდით მაღალი კლასის მოსწავლეებს და აგვეხსნა ის საფრთხეები, რაც შეიძლება არსებობდეს მათთვის ცხოვრების განმავლობაში იმ სტრუქტურიდან გამომდინარე, რასაც ემსახურება პროკურატურა, და მოხდეს იმ დანაშაულის აღმოფხვრა, რაც შეიძლება არსებობდეს მათ ასაკში. სამწუხაროდ მათ ასაკში აღნიშნული დანაშაულის ჩადენის საფრთხე მაინც მაღალი არის და აქედან გამომდინარე იმისთვის, რომ რაც შეიძლება ნაკლები იყოს არასრულწლოვანთა მხრიდან დანაშაული, ხდება შეხვედრა მოსახლეობას. კარგია, რომ გვითარებენ ასეთ სემინარებს. Упро как იქნება რომ უფრო ხშირად ჩაგვითარონ ასეთ სემინარები, რომ ჩვენ გაქვს ბევრი კითხვები. ქვემო ქართლის იურიდიული დახმარების სამსახურის ბიურომ ამავე სამსახურის მუშაობის 10 წლის თავთან დაკავშირებით გამართა შეხვედრა მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ მარადისის მოსწავლეებთან, პედაგოგებსა და მშობლებთან, სადაც წარმოდგენილი იყო იურიდიული დახმარების სამსახურის 10 წლიანი სტატისტიკა, წარმატებული საქმეები და ის სერვისები, რომელსაც სხვადასხვა სოციალური სტატუსის მქონე მოსახლეობა სრულიად უფასოდ იღებს. შეხვედრაზე ქვემო ქართლის იურიდიული დახმარების სამსახურის ბიუროს უფროსის მოვალეობის შემსრულებელმა მაია ნოზაძემ აღნიშნა, რომ ქვემო ქართლის იურიდიული დახმარების ბიურო ამოქმედა 2007 წლის ნოემბერში. მისი სამოქმედო ტერიტორია მოიცავს ქალაქ რუსთავს, ასევე გარდაბნის, მარნეულის, თეთრიწყაროს, ბოლნისის, წალკისა და დმანისის მუნიციპალიტეტებს. ბოლო 10 წლის განმავლობაში საქართველოს მართლმსაჯულების სისტემის რეფორმაში ევროკავშირმა სხვადასხვა პროექტების საშუალებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა. მოახდინა იურიდიული და სტრუქტურული რეფორმების ფინანსირება და სათანადო გამოცდილების გაზიარება. იურიდიული დახმარების სამსახური უზრუნველყოფს თითოეულ მოქალაქეს სამართლებრივი კონსულტაციით, ასევე იურიდიული დოკუმენტების შედგენით და საადვოკატო მომსახურებით. ევროკავშირის დახმარებით შესაძლებელი გახდა იურიდიული დახმარების სამსახურის მიერ გადახდის უნარო პირებისთვის უფასო იურიდიული მომსახურება და საადვოკატო მომსახურების უზრუნველყოფაც, რაც ხელს უწყობს ნებისმიერი მოქალაქისათვის თანაბარ წვდომას მართლმსაჯულების სისტემაზე. 2007 წლიდან ევროკავშირი საბიუჯეტო დაფინანსების გზით უზრუნველყოფს იურიდიული დახმარების სამსახურის შესაძლებლობათა განვითარებას და მომსახურების გაუმჯობესებას. ამასთანავე ევროკავშირის შესაბამისი პროექტებისა და პარტნიორი პროგრამების მეშვეობით, როგორიც არის გაეროს განვითარების პროგრამა, ერთობლივი მუშაობით უზრუნველყოფს იურიდიული დახმარების სამსახურის ტექნიკური შესაძლებლობების განვითარებას და სამსახურის თანამშრომელთა პროფესიონალურ ზრდას. ქალთა ძალადობის წინააღმდეგ მიმართული კამპანიის ფარგლებში შევხვდით მარადისის საჯარო სკოლის მოსწავლეებსა და მასწავლებლებს, განუმარტეთ მათ ჩვენი სერვისები იურიდიული დახმარების სამსახურში, მათ შეუძლიათ მოვიდნენ, მიიღონ სამართლებრივი კონსულტაციები, ამავე დროს შეიძლება მათ გაეწიოთ, დაინიშნოთ სასამართლო წარმომადგენელი, მოკლედ მიეცათ კონსულტაცია ყველა სამართლებრივ საკითხებზე, რომელსაც ჩვენი სამსახური ახორციელებს. იურიდიული მომსახურება გაახლოთ მოქალაქეებისთვის სრულიად უფასო.